მატლას აქ დავამთავრეთ მეც და ჩემმა დაძმებმა. მერე ჩავედით იქიდან და რომ გავთხოვდია ოჯახი აი დამეგრა რაღაცისა და მერე მოხვდი აქ თავი ბალბულებით. მამა ჯარში დავკარგეთ. უსახკარო რო ვიყავი აქეთ წამოვედი მუშაობდი სასადილოში. მერე დაიწყეს მშენებლობები ამ ბინებისა, მან დამლაგებლად მუშაობდი. და დარჩი და დარჩი, იქ რო ბინა არ მქონდა, სახკარი არ მქონდა რაღაცისა, ავდექი და დარჩი აქ. ერთი და ერთი რო ადამიანი რო დარჩება და დარჩება, ეხლა იქით მაინც და მაინც იქით აღარ მოქვს ინტერესი. ეხლა ქემიანები კი ნენატრულებიან რაღაცის, მაგრამ რა ვქნავა ყველაფერს თმო. ხან დაიწყებ წინდას მოვქსო, ხან რაღაც მომწყინდება რაღაცის ჟურნალებს, აჩკებს გავიკეთებ ჟურნალებს, მიგზავნია ძველი ჟურნალები მოქვეყანა. ხან იმიერს ხელმეორედ კითხულობ რაღაცის, ისიც მომწყინდება გავარგარეთ. ცოტა რაღაც ქათმები უყანა. იმეებს აბზები და შეშაზია პრობლემა კიდე. ხანოდის გაუფუჭდება ეს ტრაქტორი, ხანოდის გაფუჭდება. ეხლაც შემოდგომაზე ერთი ექვსი ხე რაღაცა მოვიტანე, მომოჭრითო, ნედრს მომოჭრითო, ხმელი საერთღა არის. ქვეყანას რო ადამიანი მოშორებულია ჭიესა და ხის, მაგას ვფიქრობ, რომ როდენდიღ ადამიანი ცოცხალი უნდა იყოს. ერთხელ მან ჩავიდე მეთქი, რომ ზამთარი იგავატა. ათას 11 წელს უკვე როგორც ასაკიანი გამათავისუფლეს ახმედის რაი საავადმყოფოდან და მაშინ მერცა და მომცეს რომ მუშაობა დაიწყო თათუშეთის ამბულატორიაში. ძირითადი ამბულატორია მარტო თათუშეთში აქ ჩვენთან ომალოში. დღეს უკვე ცხოვრების პირობები შეიცვალა, ცხოვრების წესი შეიცვალა და ამიტომ არომ თათუშეთში ძალიან ცოტა მოსახლეობა რჩება. ამის მიზეზი არის ძირითადად პირველ რიგში ინფორმაციის ვაკუუმი, რამე თუ 45 სოფლიდან თათუშეთის 31 სოფელში მობილური არიჭერს, რომ ოჯახს დაუკავშირდნენ. თუშეთის მოსახლეობა ვერ უკავშირდება და ვერ უკავშირდებოდა ბარს, იმიტომ რომ დაწყებული ოქტომბრის 15-დან 10-დან ვიდრე ივნისის ბოლომდე, ივნისის 20-მდე, ჩვენი კავკასიონის უღელტეხილი თუშეთის კახეთთან დამაკავშირებელი გზა იკეტება ხოლმე. მარტის ბოლოდან, გასული წლის მარტის ბოლოდან, აპრილში, მაისში კვირაში ერთი რეისი იყო. წლევანდელ წელსაც უკვე დადგინდა, რომ ორ კვირაში ერთი რეისი უნდა იყოს. აი ძალიან ბევრ დიდ რამეს ნიშნავს, რომ თუშეთში სამთარში მოსახლეობა დარჩეს, რამე თუ თავისიანებთან კავშირი ჰქონდეს მოძრაობის მხრივ, რომ დაუკავშირდნენ ეს სასვლა იქნება თუ მოსვლა იქნება კახეთიდან თუშეთში და თუშეთიდან კახეთში. ეს
ერთი პრობლემა ისაა, რომ მე არ მაქვს ამბულატორიაში შუქი. ყველაზე მეტად მიჭირს ეს ზამთარია თუ ზაფხულია, როდესაც ტრამვირებული ავად მყოფი, თუ ამ დროს შოკური მდგომარეობა, რაღაც კრიტიკული მომენტია, სანთლის შუქზე რის უფლებას მაქვს იმ ჭირილობასაც იმით ვამუშავებ და პლიუს ამას კიდე თაბაშირსაც მოტეხილობა, რომ თაბაშირსაც ღამით სანთლის შუქზე უკეთებ ხოლმე. და მედიცინის კუთხით ამბულატორიის მხრივ ყველაზე დიდი პრობლემა არის, კიმპირდებიან რომ დავაყენებთ, გავაკეთებთ, მაგრამ როიტყვენ პირობა პირობად რჩება, მოვლენ ჩემს ჯიბეში კამფეტია, წავლენ და ავიწყდებათ ყველას ხოლმე. ყველა ადამიანს უნდა ვცდილობდეთ იმას, რომ სანამ შეგვიძლია, რაც შეგვიძლია, მოემსახუროთ ჩვენ საქართველოს, ჩვენ მოსახლეობას.